ესე რა. არ მინდა არა. რაზა ბორში? არა, არ მინდა მადლობა. დედა მე ვარ. თია დამალაპარაკე რა. ალო, გოგო სადაა შენი ქმარი? გარდაბანში. გარდაბანში რო არა, იმიტომ გირეკავ, მივხვდი ამას. მოწე რას ქვე გარდაბანში არა? ერთი რომ მოვა კითხე რა. დაელაპარაკე. სოლს გონია გარდაბანში, რა, სხვა უნდა რამე დავმართო იქ ბინა. ბიჭო, მართლა რამე ხო არ დაემართა? გავარკვევ ზაზუჩ რა, დაჯექი რა ვჭამო. არ მინდა, არა, დაბრედილი ვარ მეძინება, მომისმენე. დაელაპარაკე რა. და თუ უნდა იაროს, თუ არ უნდა არ იაროს რა, რა მაიმუნობაა დო. კაი. კაი, გავედი. მიდი ერთი ჯეკოსაც დაუძახე. ჯეკო! მობრძანდი აქ. რა დააშავე მოყევება? Facebook-ი გაუტეხა თავის კლასელს და საზიზღრობები დაწერა მისი სახელით. რა ბიჭო? აი ესე ჩუმაძის მთელი დღე ხმას არ იღებს. ალო. ხო, მარიკუნა. მოიცა? მარიკუნა. ალო. არა, არ მინდა. იმიტომ. რაო? არაფერი. შენ ნორმალური ხარ? კი. რა გინდოდა კლასელის Facebook-ზე? ეგ რა ხუმრობაა, ჯეკო გამაგებინე. არ ამბობს მიზეს. აი ესე ჩუმად არის მთელი დღე. შენ მომისმინე. რაღაცას რო დააშავებ, იმის კაცობაც უნდა გეყოს, რომ პასუხი აგო მერე. არ უნდა ლაპარაკი. მე დაელაპარაკე რა. ბიჭს უნდა ელაპარაკოს მამამ. რა დაელაპარაკო, ნენა, ველაპარაკები ხმას არ იღებს, გამივცემო? რა სისულელეა? რა ადგილა წავლები? გრიპი მეწყება და აქედანვე ჩავახშობ ვირუსს. თინა, ასე არ შეიძლება. აი მაგალითად, იაპონელები შეიძლება. მე სულ ასე ვაკეთებ. ანუ ცივდები და გარეთ ვერ დავსხდებით? ხო, სახლში წასვლა და წამოწოლა მირჩევნია. გამარჯობა, ერთი ეფერი უფრო თუ შეიძლება. მაშინ მე ავბრუნდები წყლებში. ესე წინ და უკან დიდხანს ვერ ივლი. როგორც მე ვერ ვივლი წყნეთიდან თბილისში. ახალი პრობლემა. გადმოდი ჩემთან საცხოვრებლად. ვიცი რომ არ შეგიძლია. მაგრამ ჩემი ოთახი მაქვს იქ და სულაც არ გამოხვალ იქიდან თუ არ გენდომება. თან სამუშაოდ მოგიწყობ და ორი რომ გითხრა გეწყდება, არა? მეც რთულად წარმომიდგენია ოთხი განსხვავებული ადამიანის თანაცხოვრება. მადლობა. ნახვამდის. მადლობთ. მაგრამ შეიძლება საინტერესოც იყოს. ხომ ნახოთ სადაც. მან ნელიკოს არ უნდა რომ ნაკრებებში გადავიდე. თავისი შეხედულება აქვს ამ ყველაფერზე. თulis რომ ძალოვნებურად მაიძულებს სახლიდან წასვლას. გამიჭირდება შენთან. უბრალოდ ოჯახურ იდილიაში. ანუ არ შეგიძლია. არა ხო შენ გულისთვის და შენს გამო. ხო არის თქმა უკვე გეშინია, ხო? ეგეც არის. თუ მსხვერპლი უნდა გაიღო, ეგრე არ მინდა. ნაშუაში ახლა მსხვერპლი. კარგი ბატონო, თანახმა ვარ კოჰაბიტაციაზე. ხო და ძალიან კარგი. დიახ? დევნა, ლიკუნა ვარ. დღეს ირაკლის წიგნის პრეზენტაციას ვაკეთებ და მის მეგობრებსაც ვპატიჟებ და შენც მოდი რა. ოღონდ ირაკლის არაფერი არ უთხრა ჯერ. სიურპრიზს უმზადებ. აი მესმის ცოლი. მე და თინა ერთად ვარ და მოვალ. მან ხო თბილა? კი, შამპანურიც იქნება. ძალიან კარგი მშვენიერია. აბა გელოდებით. კარგი. წავიდეთ ხურცილავას წიგნის პრეზენტაციაზე. წამოდი. შენთან ხო არ გამოვა. ირაკლი. ხო, ლიკუ, სად ხარ? სახლში მოვედი და არ მოსულაო მაიამ. აუ, გეხოცები, სასწრაფოდ მოდი რა. აი იცი სად წიგნის სახლი როა ბახტრიონზე. რა ხდება? არაფერი. უბრალოდ საქმე მაქვს და გელოდები. აი, მოვალ.